ვარ ქეთათო ჭკადუა, დღეს გავხდი 7 წლის. ძალიან ხარია რომ გავიზარდე და დიდი გოგო ვარ. გავიზრდები უსულამაზი და ჭკვიანი ვარ. ბავშვი აღარა ვარ და უკვე დიდი ვარ. ჩემი აზრით ბავშვობა მთავრდება 5 წლის ასაკში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის სწავლა, სიმღერა, ცეკვა და ხატვა. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს სწავლა. მე ვსწავლობ მეოთხე საჯარო სკოლაში და ჩემი სკოლა მიყვარს ძალიან. იმიტომ რომ იქ კეთილი მასწავლებელია და ლამაზია და ძალიან კარგად გვასწავლის. ჩემ კლასში ყველაზე მხიარული არის ალექსანდრო. ყველაზე ჭკვიანია ვერონიკა ვაიაძე. ყველაზე მშვიდია აკო ხორბალაძე. მე ვარ ყველაზე ნიჭიერი, ლამაზი და პრანჭია. მე პრანჭები ასე ვდგები სარკესთან, ვისმევ პომადას და თმას ვივარცხნი. მე ყავს ლამაზად ჩაცმა და ყველაფერი მიღწევა. მე ვიპრანჭები ყველაზე მეტად მიყვარს ანასთან სტუმრობა. ისაა ჩემი ბაღელი და მეგობარი. მეგობრობა არის მხიარულება და თამაში. მე ახლა მყავს 47 მეგობარი და მინდა მყავდეს 59. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ნინო მალაზონია, იმიტომ რომ გვეხუტება და ძალიან ტკბილი მასწავლებელია. ახლა მინდა ვიყო 10 წლის, იმიტომ რომ ბევრი დრო მექნება. ვივლი ბურვალში, ვისეინებელს. სახში ვცხოვრობ მე, ჩემი და მამიკო და დედიკო და ჩემი მამიდა. კიდე მინდა მყავდეს 2 ძმა. ჩემი დაიკო არის 3 წლის და ქვია ნინა. ის არის პრანჭია, ლამაზი და სარკეში იყურება და ისმევს პომადებს. ჩემი აზრით ნინა გაიზრდება გამოვა ექიმი. მე გავიზრდები გამოვალ ბასტებულს მასწავლებელი. მამიკო არის სიმპათიური, ხიარული, სურვილების შესრულებელი. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, სურვილი და სურვილების შესრულებელია ისიც და ძალიან კარგად ამზადებს საჭმელს. ყველაზე კარგად გამოვუდის სუპის გაკეთება. მეყვარს ყველაზე კარგი დედიკო და მამიკო. მამიდა ზუგდიდელია, მაგრამ ხანდახან ჩამოდის. როცა დედიკო და მამიკო სამსახურში არის, მე დავყავ მენტალურში და სკოლაშიც და ვაკითხავს. ძალიან კარგი მამიდაა და სულ ზრუნავს ჩემზე. მენტალურის მასწავლებელზე ვთქვათ. მენტალურის მასწავლებელი არის ძალიან ზრუნველი. კარგად გვასწავლის და ძალიან თბილია. იმითაც შევედი მენტალურ არითმეტიკაზე, რომ კარგად მესწავლა სკოლაში. ვარ ნიჭიერი და ყველაფერში ათიანები მაქვს ავსებული. მე ასევე დავდივარ ბასტებულში და მიყვარს ცეკვა და სიმღერა. ჩემი საყვარელი სიმღერა არის მინდორველი მოუჩითავთიებს. მინდორველი მოუჩითავთიებს, ორია შენი ორი თვალი, გათენდება როცა გაიცინებ, განაცდება ჩემი გზა და კვალი. ცეკვაც კარგად გამომდის და მიყვარს წითელგუდას ცეკვა. ბასტებულში მყავს 2 მასწავლებელი, ერთი ცეკვის და ერთი სიმღერის, სალამე და გიორგი. ისე მომწონს ბასტებულს, რომ დავდიოდი რამე შელებოდა. ზეძეს მოჯოხი არ მქონდეს, გადავიქცეოდი ნამდვილ პრინცესად. მე ასევე მიყვარს ხატვა და ჩემი ვისწავლე. ყველაზე ხშირად ვხატავ ყვავილს და სახლს. ჩემი საყვარელი ფერია ვარდისფერი. არ მიყვარს ლურჯი. არ მიყვარს ლურჯიფერი, იმიტომ რომ ხშირად არ ვიყენებ. მე მინდა მოვაწყო ჩემი ნახატების გამოფენა. ამ გამოფენაზე დავპატიჟებ ოჯახის წევრებს, კლასელებს, ბასტებულს მასწავლებლებს. საპატიო სტუმრად დავპატიჟებ მაია ბიცოლას. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა. ქეთათო არ მერქვა სამეთქმეოდა. მე ქეთათო დამარქვა დედიკამ და ძალიან მომწონს. მაგრამ ქეთათო არ მეთქვას, მერქმეოდა ლილე. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ კითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია ლეკვი. ბედნიერება არის დედიკო, მამიკო, კითხვა და მასწავლებელი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.